მოგესალმებით. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ჩემი არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგვჩეთ საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. დღეს ვისაუბრებ ტაროსთან ასე თემაზე: თქვენი წარსული და თქვენი მომავალი. საუბრობ ისევ, რა თქმა უნდა, ურთიერთობებზე. თქვენ ორნი. Unda gavshalot osho zen taro. Pirveli. Tkven orni dghes. Meore. Tkveni gznobebi mis mimart. Misi gznobebi tkvens mimart. Meotkhe, rasapirebt am urtiertobashi. Მეხუთე, რას აპირებს ის ამ ურთიერთობაში? მეექვსე, იმედის გაცრუება თუ თქვენთვის ეს ურთიერთობა იმედის გაცრუებაა? აბა რამდენად არის ეს თქვენთვის იმედის გაცრუება, ვნახოთ. Და მეშვიდე, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა რამდენად არსებობს? ეს არის პირველი ვარიანტი. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. Პირველი. Თქვენ ამ ურთიერთობაში. Თქვენ ორნი დღეს. Თქვენ ამ ურთიერთობაში. Თქვენ საკმაოდ გამოცდილება გაქვთ მიღებული და რა უნდა მოხდეს ისეთი, რომ თქვენ ვინმე მოგატყუოთ? Თქვენ გაქვთ საკმაოდ ინტუიცია, ქვეცნობიერიც კარგად კარნახობთ, როგორ მოიქცეთ. Აბა ვნახოთ. Თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ არის მართლაც დიდი. თქვენ მას უგებთ და ეს ურთიერთობა მართლაც მოწიფული ადამიანებისთვის დამახასიათებელი, აი როგორ ჰარმონიული ურთიერთობა, მაგრამ რაღაცა გბოჭავთ, რაღაც თავისუფლება გაგლიათ თქვენ ამ ურთიერთობაში და სილახე. რაღაცა გბოჭავთ, იცით? ისე თავისუფლად ვერ ხართ, როგორც დაუშვათ შეიძლება და ყოფილიყო მაგათა სხვა ქალი თქვენს ადგილზე. მესამე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები არის თქვენს მიმართ ძალიან დიდი. Ეს გრძნობები სულ უფრო და უფრო ვითარდება. მეოთხე, რას აპირებთ ამ ურთიერთობაში? რას აპირებთ ამ ურთიერთობაში თქვენ პირადად? როგორც ჩანს, თქვენთვის ეს ურთიერთობა არის, იცით რა, ბოლო. Და სამუდამოდ და ამით მთავრდება, ამ ურთიერთობით მთავრდება თქვენი მოგზაურობა, როიტყვენ, აი ამ პირად ცხოვრებაში. Შეიძლება ითქვას, რომ თქვენ მონახეთ თქვენ ცხოვრებაში პიროვნება, რომელთანაც ძალიან კარგად გრძნობთ თავს. სულიერად, ფიზიკურად ერთ ჰარმონიაში ხართ. Შემდეგ მეხუთე, რას აპირებს ის ამ ურთიერთობაში? ეს პიროვნებაც ასევე მისთვისაც ეს ურთიერთობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. მეექვსე, იმედის გაცრუება ეს ურთიერთობა თქვენთვის თუ იმედის გაცრუება? Აი სწორედ აი აქ გამოჩნდა, აი თითქოს აი ამისი გამოძახილია, რომ აი თქვენ თითქოს კარგად გრძნობთ თავს ამ ურთიერთობაში, მაგრამ რაღაც აი თავისუფლებას გიბოჭავთ. რაღაც. აი ბოლომდე არ ხართ ბედნიერი. მოგესმით? თითქოს სხვების ურთიერთობას ადარებთ, შედარებას ახდენთ.
და რაღაცა არ გაგმაყოფილებთ ბოლომდე. Და მეშვიდე ნახუთაბა ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Პრინციპში თქვენ ორივეს გაქვთ უკვე რაღაცა ცხოვრებისეული გამოცდილება, ცხოვრებისეული სიბრძნე მიღებული და არ ხართ იმ ასაკში, რომ როიტყვენ ადამიანო პარტნიორები იცვალოს. Da, ძალიან არასერიოზულად მიუდგეს ამ საკითხს. Თქვენ ორივე ძალიან სერიოზულად უდგებით ამ საკითხებს, ამ თქვენს ურთიერთობას. Და აქ ამოვიდა ასეთი რაღაცა, რომ ეხლა თქვენს ურთიერთობაში ისეთი კატასტროფული კონფლიქტი არ არის და გაუგებრობა არ არის და რაღაცა. Ну, არის ოდნავ რაღაც ისეთი დისკომფორტია თუ რაღაცა, ფსიქოლოგიური მომენტი, რომელიც აბსოლუტურად დაძლევადია და მოსათბენი ორივესთვის. Და როიტყვენ ორივე მიდიხართ აი კომპრომისზე, აი ამ რაღაცაზე. Ეს იყო პირველი ვარიანტი. Საუბრობთ ასეთ თემაზე, თქვენი წარსული და თქვენი მომავალი. Პირველი, თქვენ ორნი დღეს. Მეორე, თქვენი გრძნობები მის მიმართ. Მესამე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Მეოთხე, რას აპირებთ ამ ურთიერთობაში. Მეხუთე, რას აპირებს ის ამ ურთიერთობაში. Მეექვსე, იმედის გაცრუება ეს ურთიერთობა თუ. Მეშვიდე, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Პირველი, თქვენ ორნი დღეს. Თქვენი ურთიერთობა აი ამ არკანის მიხედვით არის შეიძლება ითქვას აი ყოველმხრივ ჰარმონიული გაგება შემოქმედებით დონეზე თითქოს პროფესიებიც ერთმანეთს ემთხვევა თქვენი პროფესიები, თქვენი განათლება, თქვენი ინტელექტი. Მეორე, თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. აი ნახეთ საქმიანობით, თქვენი ინტერესებით, რაღაც საერთო ინტერესები გაქვთ, რაღაც საერთო საქმიანობა გაქვთ, ყოველ შემთხვევაში თქვენი ინტერესები კვეთენ ერთმანეთს ცხოვრებაში, ემთხვევა თქვენი აზრები ერთმანეთს, მაგრამ რაც შეეხება თქვენს გრძნობებს. თქვენი გრძნობები მის მიმართ არის გაურკვეველი. თქვენ თვითონ ვერც კი ერკვევით ხან ისე ხართ მის მიმართ, ხან ასე. Ძალიან ცვალებადი გრძნობები გაქვთ მის მიმართ, ძალიან ჩამოუყალიბებელი და თქვენც გიკვირთ ზოგჯერ რა გემართებათ. Და ამ არკანის მიხედვით გამოჩნდა თქვენი გონება, თქვენი აზრები არ არის სუფთა. იცით რა არის? აი საჭიროებს თქვენი გონება და თქვენი აზრები, თქვენი მიდგომები აი ამ თქვენს ურთიერთობასთან გასუფთავებას. აი როგორც კომპიუტერში რომ დაგროვდება ხოლმე რაღაცა ძველი ფაილები თუ ვირუსები თუ რაღაცები, ხო? უნდა გაიწმინდოს რომ კარგად ამუშავდეს კომპიუტერი და აჩქარდეს, ხო? აი ისეთი რაღაცა ნაშიერს თქვენს გონებას. Საჭიროა რაღაცა ძველი მოძველებული აზრები თუ არამცდარი აზრები გაანთავისუფლოს, მოიშოროთ თავიდან და საღი აზროვნება შეიძინოთ, ხო? საღი აზროვნება. ჯანმრთელი აზრები. Და საღად მიუდგეთ ამ ურთიერთობას. Აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ როგორია? Აბა ნახოთ. Მისი გრძნობები ეს ადამიანი თქვენთან შედარებით სულიერების განვითარების მაღალ დონეზეა, ბევრად უფრო მაღალ დონეზე. Მეოთხე, რას აპირებთ ამ ურთიერთობაში?
Asapirebs, თქვენ ოცნებობთ. Ოცნებობთ და არც არაფერს არაპირებთ. Გესმით? Რაღაც კმაყოფილი ხართ თქვენი მიგომებით ამ ურთიერთობასთან, თუმცა გინდათ მასთან ყოფნა, მასთან ოჯახის შექმნა, მაგრამ ამისთვის თქვენ არაფერს არაკეთებთ. Თუნდაც აი ეს რაც უნდა გააკეთოთ, რაც აქ გიჩვენეთ და ამ არგანმა უნდა გაისუფთავოთ თქვენი აზრები, უფრო დაალაგოთ თქვენი მიდგომები და გაისუფთავოთ ეს ქვეცნობიერი აზრები, მიდგომები და ალბათ ემოციებიც თავისთავად. Მეხუთე, რას აპირებს ის ამ ურთიერთობაში? Რას აპირებს? Ისეთ მინდა გითხრათ, რომ ამ პიროვნებას თქვენ ძალიან უყვარხართ. Ძალიან. Მიუხედავად იმისა, რომ თქვენ სულიერების განვითარების სხვადასხვა დონეზე ხართ და ის თქვენთან შედარებით ბევრად უფრო მაღალ დონეზეა, თქვენ ამ პიროვნებას უყვარხართ, როგორც პლუსი და მინუსი იზიდავენ ერთმანეთს, აი სწორედ ისე იზიდავთ თქვენ ამ პიროვნებას. Თქვენი საქციელი, თქვენი მიდგომები, თქვენი საუბარი, თქვენი ლაპარაკი, თქვენი აზრები მასზე ზოგჯერ ძალიან ცუდად მოქმედებს, მაგრამ ამას არ ამშღავნებს. Მის ემოციებზე და მის გრძნობებზე ეს ძალიან მოქმედებს. Მაგრამ მას იმდენად ძლიერი გრძნობები აქვს თქვენს მიმართ, რომ თავს ვერ ერევა. Რომ ერთხელ და სამუდამოდ თქვენზე ხელი ჩაიქნიოს. Მეექვსე, იმედის გაცრუება თუ. Აბა ვნახოთ თქვენთვის ეს ურთიერთობა იმედის გაცრუებაა თქვენთვის. Აბა ვნახოთ. Თქვენთვის იმედის გაცრუება კი არა პირიქით მომენტებში თავს გრძნობთ ძალიან ბედნიერად, ვინაიდან ასეთ პიროვნებასთან გაქვთ ურთიერთობა, გესმით? Ამას ძალიან მშვენივრად კარგად აცნობიერებს თქვენ და თითქოს რაღაცა ისე თითქოს ხელოვნურად ურთულებთ რაღაც სიტუაციებს, მდგომარეობას, თითქოს ეს სიამოვნებას გვრით თქვენ, რომ აი ასეთ ტანჯვაში გყავთ ეს ადამიანი. Თქვენ შეიძლება ითქვას მართლაც რაღაც მაზოხისტი ჩამხართ. Ძალიან კარგად მოქმედებს ეს მისი მდგომარეობა, მისი სულიერი ძალიან ძიმე მდგომარეობა თქვენთან მიმართებაში, თქვენზე ძალიან კარგად მოქმედებს. ტიპიური ენერგო ვამპირი ჩანს აქ. Თქვენი სახით უკაცრავად, მაგრამ ასე გამოჩნდა, მე ხო თქვენ არ გიცნობთ. Შემდეგ მეშვიდე, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Ვნახოთ, აბა. Ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Ტაროს კარტის მიხედვით ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა არ იქნება, თუ თქვენ არ მოახდენთ გადაფასებას, გადახედვას, ამ ურთიერთობის გადახედვას და როიტყვიან რაც გითხარით. Თქვენს გაადამიანურებას ითხოვს ეს ურთიერთობა. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ დაკარგავთ ამ პიროვნებას. Აი ამისი თქმა უნდა დავას. Აი ამ ვარიანტს და ამ გაშლას. Ეს გავშალეთ თქვენ ორი ვარიანტი თქვენთვის. Და გვჭირა ერთი ვარიანტი. Და საუბრობთ თემაზე თქვენი წარსული და თქვენი მომავალი. Აბა ნახოთ მესამე ვარიანტი რას გვთავაზობს. პირველი, თქვენ ორნი დღეს. მეორე, თქვენი გრძნობები მის მიმართ. მესამე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მეოთხე, რას აპირებთ ამ ურთიერთობაში? ერთი წამით თუ მეხუთეა ეს? Რა, ერთი წამით. თქვენ ორნი, თქვენი გრძნობები მის მიმართ. მესამე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მერე, რას აპირებთ ამ ურთიერთობაში? Და მეხუთე, რას აპირებს ის ამ ურთიერთობაში? მეექვსე, იმედის გაცრუება ეს თქვენთვის ეს ურთიერთობა თუ? Და მეშვიდე, რა პერსპექტივა აქვს თქვენს ურთიერთობას? ეს რა განვითარება ექნება? Აბა ვნახოთ.
პირველი თქვენ ორნი დღეს თქვენ ორნი დღეს ამ ურთიერთობაში თქვენ ხართ წამყვანი როგორც ლიდერი მეორე თქვენი გზნობები მის მიმართ თქვენი გზნობები მის მიმართ თქვენი გზნობები მის მიმართ არის ძალიან ღრმა შეიძლება ითქვას აი იხარჯებით თქვენი ენერგია ჩანს ამ გზნობებში და თქვენ აი დიდი გზნობა ჩანს თქვენი დიდი სიყვარული ჩანს ამ ურთიერთობაში მესამე მისი გზნობები თქვენს მიმართ აბა ნახოთ მისი გზნობები თქვენს მიმართ მინდა გითხრათ ამ ურთიერთობაში თქვენ რო გაქვთ მის მიმართ გზნობები ისეთი მას არ აქვს ნამდვილად არ აქვს მას ისეთი გზნობები აბა მოდით ნახოთ რა საპირებთ ამ ურთიერთობაში თქვენ რა საპირებთ რა საპირებთ თქვენთვის ეს ურთიერთობა არის ყველაფერი თქვენ ეს ურთიერთობა გავსებთ სულიერად ფიზიკურად შეიძლება ითქვას აი ამ ურთიერთობის გარეშე ეს ურთიერთობა არის თქვენთვის მკვებავი იკვებებით თქვენ ენერგეტიკულად იკვებებით ამ ურთიერთობით მეხუთე რა საპირებს ის ამ ურთიერთობაში იცით თითქოს ის დაიღალა და ცდილობს რომ თავისი ცდილობს კი არა უკვე ვეღარ მალავს თავის ნამდვილ სახეს სინამდვილეში ის არ არის ის, როგორც თქვენ გიყვართ. უბრალოდ ესე თქვა მინდა. ის მალავს თავის ნამდვილ სახეს. თქვენ გიყვართ პიროვნება, რომელიც თავის ნამდვილ სახეს მალავს, გესმით? და ამ ეს პიროვნება დაიღალა. შეიძლება რაღაც მომენტში ისე გამოაჩინოს თავისი ნამდვილი სახე, რომ აი გაგიკვირდეთ და ეს ნამდვილად მოხდება. მოხდება ეს მისი გამომშხავნება, თავისი ნამდვილი სახის გამომშხავნება. რაღაცა მომენტში. მეექვსე. ეს ურთიერთობა იმედის გაცრუება. თქვენთვის იმედის გაცრუება. თქვენთვის, იმიტომ რომ თქვენ ახდენთ შედარებას თქვენს დაქალებთან თუ არ ვიცი ცხოვრების ო გამოცდილებებთან და მაგალითებთან ამ თქვენი ურთიერთობის შედარებას ახდენთ და თქვენ რწმუნდებით რომ ეს ის პიროვნება არ არის რომელსაც თქვენ მიუძღვენით თქვენი გრძნობები თქვენ მიხვდებით ამას და მეშვიდე ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა იქნება იმ შემთხვევაში თუ თქვენ მიიღებთ იმ პიროვნებას ისეც როგორიც არის მხოლოდ ამ შემთხვევაში ისეთ მისი დაძაბულობა ჩანს ამ ურთიერთობაში რამდენადაც ის დაიღალა თავისი აი ამ ნიღბის ტარებით მოდით მიიცით საშუალება რომ მან მოიხსნას ნიღაბით ის არც ისეთი ცუდი პიროვნება არ არის გესმით არც ისეთი ცუდი პიროვნება არ არის შეიძლება უნიღბოდაც მოგეწონოთ ნამდვილად იმიტომ რომ აქ ჩანს ურთიერთობის პერსპექტივა დგება მომენტი თქვენს ურთიერთობაში როცა ის თავის ნამდვილ სახეს გამოაჩენს სახეს თავის ნამდვილ ხასიათს და თქვენ არც ისე იმედ გაცრუებული არ იქნებით მინდა გითხრათ რამდენადაც ურთიერთობას გაგრძელება აქვს ხო რაღაც აი ესეთი ძალიან საინტერესო იყო მესამე ვარიანტი ხო აი ესეთი იყო გოგოებო ეს სამი ვარიანტი გავშალეთ ოშო ცენტარო მინდა გითხრათ რომ საკმაოდ რთული წასაკითხია ეს დასტა
oșoțen taron. Ძალიან შინაარსიანია, ძალიან ღრმა შინაარსიდებს თითოეულ არგანში, მთელი ცხოვრება თითქმის გადმოცემული. Cargi, te sigo mesame variante, ce mu carge po. Da, aset mai rad, da, sluda, ce ni trimandeli. Da, rus cașla. Camui ceret, da, rus arhi. Rom, arga mokčit, sa ce ro cașlebi. Da, pirda, pirda, ceartebi. Minda, akve anunsi, sahit, camovac, hado, rom, hval. Sagamu satepši, savaraudo, tubro, atisken. Sagamus atsadze, gvekneba pirdapiri chartva. Imisatvis rom ar gamokchet es pirdapiri eteri, daros arhidan gamoitseret daros arhi da miiget monatsileoba pirdapir chartvashi. Tken mogetsemat sashualeba tito-tito shekitva dasvat darostan da miigot informatsia sruliat upasot. Akve gtavazot personalurat daros gashlas online rezhimshi. WhatsApp-is an Viber-is aplikatsiebit, rats ikneba pasiani. Tken gekneba tsashvoleba ertze meti shekitva dasvat, randomis knebavt imdeni shekitva da miigot informatsia am shekitvebze. Me vikneba kholot chuamavali tkensa da taros shoris. Ase damgvarat tken dgevandeli chveni taros gashla damtavda dasrulda, minda gisurot bedinireba, jamrteloba. Так аркад опна. Момова шехвет рамте.